მოგესალმებით, მე ვარ თია სილაგაძე საქართველოდან. ამ ნამუშევრით სადე გადმომეცა ჩემი ბავშვობის მოგონება, შთაბეჭდილება, რომელიც ჩემს მეხსიერებაში კონკრეტულ დღეს დაილექა. კადრებით, ხმებით და წლებით განმავლობაში ცხოვრობდა ჩემში, ჩემ ბავშვურ მეხსიერებაში, დალექილი 9 აპრილის ტრაგედია. სადე ნამუშევრის სახით შევომეტანა თქვენამდე. ჩვენი პატარა ქვეყნისთვის ეს დღემდე დიდი ტრაგედიაა. 1999 წლის 9 აპრილი. დღე, როდესაც მთელი ერი გაერთიანდა ჩვენი ქვეყნის საბჭოთა კავშირიდან გამოყოფის მოთხოვნით. ახალგაზრდა ადამიანის შიშველი ხელებით დახვდნენ ტანკებს რუსთავებზე. საქართველოს დამოუკიდებლობის მოთხოვნით. 21 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. 17 ქალი და 4 მამაკაცი მოკლეს ამ დღეს. ეს დღე ჩვენი ქვეყნისთვის შავი დღეა, მაგრამ ეს ნახატი ფერადია, მრავალფეროვანი, რადგან ადამიანების შინაგანი მრავალფეროვნება გადმოცემულია ამ ადამიანების სპეტნიერ ფერად დამოუკიდებლად საქართველოს შეეცხოვა. ეს პილენძის ფერის კაცის გამოსახულება რუბერში მდგარი ადამიანები საქართველოა. ეს სხვა ადამიანები კი რუბელში, ფერად რუბლებში მდგარი ადამიანები, რომლებიც თავისუფლებისთვის იბრძოდნენ. ნახატის ერთ ფრაგმენტში ფთებდაშვებული ანგელოზია, სადაც ხანჯლის მარტო ტარი მაქვს დახატული, რადგან იქ ყოფილ ხალხი იარაღის გარეშე შიშველი ხელებით სიმღერით დახვდნენ ტანკებს. ცენტრალური ფიგურა ქარის სილუეტია, ოქროს სახით. ეს ის დამოუკიდებლობაა, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ ამ საშინელი ტრაგედიის შემდეგ რამოდენიმე წელში მოიპოვა და დღემდე ცდილობს შეინარჩუნოს. ეს ცდილო თითქოს ერთი ქალაქის სიზმარს ჰგავს, რადგან ეს ამბავი ჩემ გონებაში ისევ ინახება, როგორც ბავშვობაში ნანახი სიზმარი. ამბავი ერთი ქალაქის ცხოვრებლებზე, რომლებიც ჯერ საერთო სულმა ყოფილიყვნენ დამოუკიდებლები, შემდეგ კი დიდმა ტრაგედიამ გაერთიანა. თუმცა ერთიანობის მიუხედავად, ნახატზე გამოსახულ ფიგურებს საკუთარი ინდივიდუალური სევდა და შინაგანი სამყარო მაინც აქვს. ერთსახოვნები და ერთნაირები არ არიან, რადგან ზუსტად ამას ებრძოდნენ. ამიტომ უნდა დამოუკიდებლობა და საბჭოთა კავშირიდან თავის დაღწევა, რომ ქონოდათ საკუთარი ინდივიდუალიზმის გამოხატვისთვის საშუალება. ასევე ნახატზე ნახავთ ლათინური ასოებით დახატულ ფიგურებს, რომელიც ჩემი სახელი და გვარის ასოებია, რადგან ეს ჩემს მიერ გადმოცემული ამბავია.